ჩვენ უნდა აგვეხილოს თვალი და კიდევ ერთხელ გავიაზროთ უანგარობა ქრისტიანობაში, უანგარობა. როცა ადამიანი აცნობიერებს, რომ ქრისტია ერთადერთი ღირებულება და მე მასთან იმიტომ კი არ ვარ, რომ რაღაცას ველოდები მისგან. იმიტომ რომ ის არის ყველაფერი და მე მისგან რაღაც უნდა ველოდებ. აი რას უნდა ველოდებოდე მე ქრისტესგან, თუ არა თავად ქრისტეს. აბა რისთვის? ესე იგი როგორი უგუნური უნდა ვიყო მე, რომელიც მოვდივარ ეკლესიაში, ვეზიარები, გულის გახსნას ვთვლილობ მისთვის და მისგან რაღაცას ველოდებოდე. ანუ ეს იმას კი არის ისას, რომ ღმერთი რამეს არ გაძლებს. ღმერთი გვაძლებს ყველაფერს, რომ სუნთქავ, იმიტომ სუნთქავ, რომ ღმერთმა მოგცა. რომ ხარ ამდენი წლის და ჯერაც ცოცხალი ხარ ისევ ამ ქვეყანაზე, იმიტომ რომ ღმერთმა მოგცა. რო გაქვს ამ ცხოვრებაში რაღაცა, ეს ყველაფერი ღმერთმა მოგცა. აბა ვინ გაძლებს? მაგრამ ამაზე კი არ არის საქმე, რომ ღმერთი არ გაძლებს. საქმე იმაშია, შენ აქრისთვის ხარ, თორე აქ თუ არ იქნები, ღმერთი მაინც გაძლებს ამას. რამდენია ეკლესიის გარეთ ყოფი ადამიანი, რომელსაც რწმენა საერთოდ არ აქვს და არა ძლებს, არა ძლებს, არა ცოცხლებს, უსიხარულოდ არიან? ანუ აქ იმიტომ არა ვართ, რომ ღმერთი რაღაცას გვაძლებს, ღმერთი ისედაც მოგცემს რაღაცას. ეს ურწმუნოებმა იცია ხოლმე, ეხლა რომ შემოდგავენ ეკლესიაში ფეხს და ეხლა რომ იწყებენ და პირველ მამაო ღმერთი ისე უყვარ ვარ. კარგია რომ ამას ხედავს. ოღონდ აქ ცუდი ისა, რომ გონია რომ მარტო ის უყვარს და მეზობელი არ უყვარს. ღმერთს ყველა უყვარს, ყველა, ყველა აბსოლუტურად უყვარს. როგორ შეიძლება ფსალმუნები წაიკითხეთ პატარა ლომის ბოკვერებზე და ფრინველებზე და ყველაფერზე ზრუნავს, ბალახზე, ყვავილზე, რას ნიშნავს არ უყვარს? მაგრამ აქ სხვა რამისთვის მოხვედი, არა იმიტომ რომ ღმერთმა რაღაცა მომცეს და დაურწმუნდა რომ უყვარო არ ღმერთს და მე სხვა შევხედე, რომელიც ის ძალიან შეიძლება არ უყვარდეს. აქ მხოლოდ ქრისტესთვის ხარ და სხვა არაფერი არ უნდა გინდოდეს. ეს ადვილი კი არ არის, მე რასაც ვამბობ. ეს ძნელია, ეს არის ჩვენში ახსაზრდელი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიყვარს უფალი უანგაროდ. შეიძლება ვითქვას რომ სიყვარული ქრისტესადმი არის მაცხონებელი, ხო? აი ეს უნდა მოვიპოვო და სიყვარული ქრისტესადმი უანგარობას გულისხმობს. როცა ის ერთადერთი ღირებული ხდება და მე სხვა არაფერი არ მაინტერესებს.